წარმოიდგინე ქვეყანა, სადაც ადამიანებს პრობლემების აღარ ეშინიათ, სადაც ისინი ფიქრობენ, ქმნიან, ახორციელებენ ინვესტიციებს და ამით საკუთარ ხელში იღებენ ქვეყნის მომავალს. შენ შეგიძლია ამ ცვლილებების ნაწილი იყო. ერთი რამ ფაქტია, როდესაც ერთი ადამიანი იწყებს მომგებიან აზროვნებას, ის ქმნის საკუთარ თავისუფლებას. ხოლო როცა ასობით ადამიანი იწყებს ასე ფიქრს, ყალიბდება ძლიერი, კონკურენტუნარიანი და თავისუფალი ქვეყანა. ნამდვილი ცვლილებები იწყება მაშინ, როდესაც საზოგადოება სწავლობს, როგორ აღმოაჩინოს და გამოიყენოს ის შესაძლებლობები, რომლებიც ჩვენ ირგვლივ არის. სწორედ ამას ვაკეთებთ ჩვენ ფორსაიტში. ვეხმარებით ადამიანებს დაიწყონ ფიქრი როგორც ინვესტორებმა, რომელთათვის პრობლემები არ არის დაბრკოლება, არამედ ისინი ახალი შესაძლებლობების გასაღებია. ფორსაიტი როგორც აქტივების მმართველი კომპანია, ქმნის ყველასთვის ხელმისაწვდომ საინვესტიციო პროდუქტებს, რითიც ეხმარება ადამიანებს გადადგან პირველი ნაბიჯი მომგებიანი აზროვნებისკენ. სწორედ ის შესაძლებლობა, რომელიც მეძლევა ფორსაიტის გუნდთან ერთად მუშაობისას, როდესაც ვხედავ, რამდენი ადამიანი იუმჯობესებს თავის ცხოვრებას და ყოველდღიურად იღებს უკეთეს სარგებელს, მაძლევს უდიდეს სტიმულს შევქნათ მეტი, უფრო მრავალფეროვანი და მომგებიანი პროდუქტი ჩვენი მომხმარებლებისთვის. და ვინც უკვე იცის, მომგებიანი აზროვნების და ინვესტირების უპირატესობები აღარ არის მხოლოდ პროცესებზე დამკვირვებელი. ის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ზრდის უშუალო მონაწილეა.